მე ყველაზე ძალიან მაღიზიანებს აი უაზრო სიგნალი, მისიგნალება, როდესაც ყვითელი აინთება თუ არა უკნინა რომ გისიგნალებენ რომ დაიძარი. ალბათ ბევრი ავტომოყვარული მიცნობს და მიციან რომ მე ვარ ავტომრბოლელი და ამით ამას იმიტომ უსმენ ხაც რომ მინდა გითხრათ რომ რბოლის დროსაც კი აქვს უსაფრთხოებას დიდი მნიშვნელობა. მაგალითად რბოლის დროს ყოველთვის პატივი უნდა სცე შენს ოპონენტს, შენს მოწინააღმდეგეს, მოწინააღმდეგეებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაცა საფრთხე არ შეუქმნა. არის ისეთი მომენტები, სადაც ჯობია ვთქვათ გაზის დაჭერა შეანელო და უფრო სწორად გაიარო ესა თუ ის მონაკვეთი, რომ იბრძოლო პირველობისთვის და წარმოიდგინეთ იქ თუ ასეთი მნიშვნელობა აქვს, სადაც ზღვარზე ვართ, რამხელა მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს ქალაქში, როდესაც სასწორზე დგას ჩვენი და ჩვენი ყველა გარშემოყოფების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ჩემთვის პასუხისგებლიანი მძღოლობა ნიშნავს იმას, რომ როდესაც მძღოლს გააჩნია მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა, ცნობს საგზაო ნიშნებს, იცავს საგზაო მოძრაობის წესებს, არანაგვიანებს ჩვენს ქალაქს ავტომობილიდან თავის ნარჩენებით, პატივისცემით ეპყრობა როგორც მძღოლებს, ასევე ქვეითებს და გაცნობიერებული აქვს ერთი წუთით ეს პასუხისგებლობა. აი მაგალითად ავტობანზე გვაქვს 100 კილომეტრი საათი დასაშვების სიჩქარე და მოძრაობთ 100 კილომეტრით. ამ დროს მანქანა გადის დაახლოებით 30 მეტრს წამში. თუ ჩვენ აღვიქვით რაღაცა საფრთხეს ჩვენ წინ და ვიწყებთ დამუხრუჭებას, ამისთვის ადამიანს საშუალოდ რეაქციისთვის ჭირდება 2 წამი. ანუ 2 წამში ეს ავტომობილი გაივლის კიდევ 60 მეტრს. და ასევე მანქანას ხო ჭირდება 100-დან 0-მდე გაჩერება, ეს არის დაახლოებით 40-დან 50 მეტრამდე, ესეც იდეალურ ვარიანტში, როდესაც კარგი საბურავები გვყენია, მუხრუჭები მწყობშია, საფარი მშრალია და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი იდეალურად უნდა იყოს და წარმოიდგინეთ დაახლოებით 110 მეტრი, 100-დან 110 მეტრამდე დაგვჭირდა იმისთვის, რომ გაგვეჩერებინა ჩვენი მანქანა 100-დან 0-მდე და თუ ვიღაცა გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობს, ეს სამაგდება და ოთხმაგდება ეს მანძილი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგს გონია რომ მუხრუჭს რო დააჭერს, მაშინათვე გაჩერდება ეს მანქანა და აირიდებს ყველანაირ საფრთხეს თავს და ეს ასე არ არის. ჩემი აზრით, ეს ყველაფერი ადამიანმა რო გაიაზროს, ზოგი გაუაზრებლად აკეთებს, იმიტომ რომ საერთოდ ახლოსაც არ არის ტექნიკური გაგებით ავტომობილთან, ასე ვთქვათ, საერთოდ არ არის მის ავტომობილი. ისევ და ისევ მივდივართ იმ თემასთან, რომ ცნობიერების ამაღლება უნდა მოხდეს ამ ხრივაც. ყველა ადამიანმა ამაში უნდა შეიტანოს თავისი წვლილი. ერთმა ადამიანმაც კი მეორეს რომ გადასცეს კარგი მაგალითი და დააკისროს ის პასუხისგებლობა, რაც მოუტანს ჩვენ საგზაო სატრანსპორტო განვითარებას, წინსვლას, ეს უკვე საერთო წინსვლა იქნება და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა უნდა შეიტანოს ამაში წვლილი, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ჩვენც, მივაწვინოთ ყველას ხმა და ერთიანი ძალებით უნდა გავაერთიანოთ ეს პასუხისგებლობა და შევცვალოთ ჩვენი საგზაო მოძრაობის კულტურა.